izometricul gridi, tavis tavat daukeli pointi aris 0.5 și am zis peris sulaba. Utrat ram iqos magalitad nazrisperi, radgan martivi ikneba mere ukve gadatvla ujredebis. Შეგვიძლია დავბლოკოთ ეს ლეიერი, დავამატოთ ახალი ლეიერი და აქ შემოვიტანოთ უკვე ფოტოსურათი, რაც უნდა გადაგვეხადა. Არის პრაქტიკულში ბოლო ბრწანი. Მე აქ დავსვა. Კეთილი, ანუ პირველი რასაც ვხატავთ არის ფიგურები, შესაბამისად უნდა ავიღო ფენთული, დავსვა პირველ წერტილს, შეგიძლიათ ვიუში შეამოწმოთ, რომ ეს ქვედა ნაწილი არ ქონდეთ მანიშნული, ანუ პიქსელზე არ მიეკროს. Უნდა გადავთვალოთ რაოდენობრივად 6 უჯრა. Შეგვიძლია აქეთ 6 უჯრა ვთქვათ. 6 აქეთ. აქეთ 6. Და შევკრათ გამოსახულება. Ეხლა ვდგები და ფერს შევასხავ, მაგალითად ვთქვათ, რომ ღიანას იესამის ფერია, მეორეც უნდა დავხატოთ. შესაბამისად უნდა დავხატო სიმაღლე, ერთუჯრედიანი და 6 უჯრა იქნება სიგანე ანალოგიურად აქაც. Da, შეგვიძლია უკვე ეს მოვნიშნოთ ეს ფიგურა და ჩამოვწიოთ ერთი უჯრით, ანუ ორი უჯრით. Arrange send to back უთხრა. Და მე დარჩენი უკვე ჩამოვწიოთ სამი უჯრით. Ასეთ სამი უჯრით ჩამოვწიოთ. Asta e cam să hola pe coxi. E ca și cuțul e pere pe șeu țuelând. Ai văzut, da, am zăut retroaris. E semnis pere și am tăgiari su cu emat semnului. Este analoga. A căți analogi urat. E speria. E ghiu pere pe. Și cuțul e avat am nezăl sens. Da. Când picură să-ți rom ce au scat tana la pama calitatea amazeles dacă ți rogați ria perirea mălița ai dat să am găsit. Ok, acum guinda ce-n romi o să-ți perie este mai europeri guinda tetri am șapra și ce-am ținut de la copiră. Gama vizia cu gradiente, ce avas hatundas e o 7-3, am și mi-o titarom e o RGB, de RGB și am tras și am uitat în aucă concretul pe care le-ați mici urte voda. Mi-am arătat la mulțe, minus 8-10 kneba. Da, hram, magram, iricut, guinda, amita, matrumas, da, svet, uian, invertișa, ca zlat, romka, ghicet, epinat, da, am șef, trași, opozitiv, ne dau, cot, iesem, nisper, ta, na, opus, deși, cu zlia, utra, tra, urmizati, procente, ios. Igi, uian, șef, trași, ro, avui, ro, ta, ghet, o, în gradus, im, deși, i, cu alos, și cu zlia, utra, tra, magal, de tihos, minus, am, ciun, a, tra, curga, mai, ura, bag, e, vatana. Da, aceti fas, igive paleti, arant acum goni minus asoci, dacă ce vrei, pentru că se deschide și când se tetre, da, merem odio de zgam ce vreau pe scai. Dacă ce vrei, barom am zis, eu zgam să fac pe șegus pe mâniș, da, da, te ucrit, gide aici, ceva. Da, asta este vizual, e cu da, au căciot. Asta este tipul barom, când zgam să fac pe scai. Cu uitrați aris graini am atâmulit și să vom zice am zile este dava copiram, altul este ceva dava copiră poți să mai dai un efect. Adică mereu opoziții smart vășe cu zilea, principiul e prinsi și ev diuar, e fixi aris, da cu uitrați textură bim, textură din orice grains, da graini și am trăși, și am zile este gavatido. Leu se trata în ahat, da graini arceul iau când arceul sprinkles rețniș nostru, si te trece mai tens, da intensiv, bis martva și am izlier, am denat, o să am șunt vaci, cert elevanic, contrastul obis, martva ce aguzlian, si te trece scane, postul simuchi scane,
და რაღაცა ოკეი სვეტყვი, მაგალითად ესეთი გრეინი მივიღეთ აქ და შემძლე ოფიციტი დავკლო და უთხრა რომ მაგალითად 50% იყოს. იგივე შეგვიძლია ქვედა ნაწილსაც გავაკეთოთ, შეგვიძლია რომ გრადიენტი ამოვიძახოთ და მერე დავატოთ გრეინი, ან კონკრეტული მონკიტანობა ავიღოთ და ამაზე ვუბზანოთ გრეინის დადება. ანუ FX-დან შევდივარ, ტექსტურაში შევდივარ და გრეინს ვაწვევი და ანალოგიურად ოკეის ვეტყვი და გამოდის რომ ამისეს დავუკლავ 50% ვეტყვი. Და ქვევით არის შრდილი მოცემული. შემძლე ესენი დაგრუპო, command group-ე უთხრა, effect-ში შევიდე, style-ში drop shadow-ში შევიდე, აურჩიო მიმართულობა, preview-ს შეურთო, multiplayer მინდა, normal-ი მინდა, თავისთავად 20%-იანი. ან შეიძლება რომ 10%-იანიც იყოს, რომ QR კონდეს გამოსახულობა და აურჩიოთ იასამნისფერი და არა ამ შემთხვევაში რაც სხვა დანაობა და ანუ ჩრდილსაც შევამჩნევთ. შეგვიძლია ლეიერებს ჩავუქროთ თვალი და შესაბამისად ჩრდილის გამოჩნდება. თუ ჩრდილის სრულება გვინდა, ისევე friends მივაკითხავთ, fx დავაწყობით და აქედან მართავთ. აი მაგალითად იყოს 0.01 კრივი. ნუ განსხვავებული იყო ამ შემთხვევაში. იგივე დადება თუ გვინდა ჩრდილი. უბრალოდ მანიშნათ. ისევ დაგრუპოთ, ისევ fx. აქედან შეგვიძლია პრინციპში. ან აქედან შეგვიძლია. რომელიც უფრო მოსახერხებელი იქნება თქვენთვის. და მე შეგვიძლია უკვე ზომაშიც გავზერდოთ გამოსახულობა და ვიღოთ ისეთი. კეთილი. ახლა გავაკეთეთ 3D გამოსახულობა. შესაბამისად შეგვიძლია ვიღოთ ნებისმიერი ფიგურა. ეს იყოს ელიფსი. ჩავსხათ ფერი. არ გვჭირდება stroke-ი ამ შემთხვევაში და სიმბოლოც რომ დავხატოთ, შეგვიძლია ავიღოთ ერთ-ერთი მართკუთხედი რექტანგლთული, თხელი მართკუთხედი დავხატოთ, alt-ით გადმოვაკოპირებ და Ctrl-D-თი. ესეთი სახე. შეგვიძლია ეს დავგრუპოთ, ამ ფერი შევცვალოთ პრინციპში შეიძლება. იყოს და გამოვიძახოთ Windows-დან სიმბოლოები და სიმბოლოებში ჩავაგდოთ ჩვენი ლაინები. ჩაგდების შემთხვევაში დავარქვეთ lines. იყოს გრაფიკი და დინამიური ამ შემთხვევაში ოკეი სვეტყვი. წავშლი გამოსახულებას, იმიტომ რომ ელიფსი უკვე მაქვს და შევდივარ effect-ში 3D-ში და შემიძლია უთხრა revolve. Revolve-ის შემთხვევაში ნახეთ რა ხდება. Previous რომ ვაწყობი, 3D სიმბოლოდ უნდა აქციოს, ანუ შეგვიძლია მისი მართვა და ტრიალობა გამოსახულების. შეგვიძლია კოორდინატები ავიღოთ ან იმის მიხედვით ვატრიალოთ, ან უბრალოდ left-ი right-ი ავირჩიოთ და მის მიხედვით შეგვიძლია ამ ელიფსის მართვა. შეგვიძლია გავყოთ, ანუ თუ 360 გრადუსამდე არ იქნება მიყვანილი, ნიშნავს რომ შეკრული არ არის გამოსახულება და გახლეჩვა შეგვიძლია. თუ 360 დაუწევთ, პრინციპში შეკრული გამოსახულებას მივიღებთ. და ასევე offset-ის მართვა შეგვიძლია. offset-ის მართვა გულისხმობს, რომ შიგთავსი და შორტეს და შესაბამისად რაღაცა ისეთი სახე იქნება. ნუ წერტილი ამ შემთხვევაში უკვე შეერთებულია. შეგვიძლია ეს ცოტა გავასწოროთ და სიმბოლო რომ შევქმენით, ახლა იმ სიმბოლოს გამოყენებაც ვნახოთ. მე პარტში შევდივარ და მე პარტიდან ვირჩევ ჩემ შექმნილ სიმბოლოს, რომელიც შემძლია რომ გავზარდო ზომაში და მოვარკო კლიანად აი ამას. შეგიძლია რომ გასუფთავოთ ხოლმე clear roles დააწყოთ ან clears დააწყოთ, იმიტომ რომ ბიჯები აქვს ხოლმე, ახლა გარეკანზე ეკრობა თუ რამოდენიმე ნაწილისგან შედგება ფიგურა, შესაბამისად სლაიდების ჩაშლა გექნება და ცასაკი მართვა მოგიწევთ მის. ოკეი, სვეტყვი გადაეკრა უკვე ჩემი სიმბოლო და შემიძლია ელიფსიც ამოვიღო, იმიტომ რომ ერთ მთლიან ფიგურას ხედავს ჯერჯერობით. თუ დაშლა მინდა ამ შემთხვევაში ობიექტში და expand reference დავაწვე, რაც ნიშნავს რომ მთლიან სიმბოლოს დაშლის უკვე, თუ ამ group-ს ვეტყვი, მე შემიძლია უკვე უთხრა პრინციპში release clipping mask-ს დავაწვევი. და დაინახოთ რომ შრეებისგან შედგება, ანუ თუ მინდა მისი დანაწევრება, ძა მარტივი ამბავია.
am shapes წამოვიღებ. Ნახოთ. ისეთი shape-ია აქეთ. Აქ ეს realize clipping mask-ს ვეტყვი და ამ shape-ს წამოვიღებ. Ისეც პრინციპში. Და subject-ს. Okay. Este o figură miuret. Am gămit să folosim din nou amista xatul xatul. Turlic nemate principiul și magra. Marti vei xerchit miuredi tacam din nou amista șla ceit la bătăr. Realize clipping mask asrabat. La de ce gusliam hici cu un turlic mai nișnat. Ubzan trai spera biar gunda. Zaușat gunda. Spera biar gunda. Zaușat. Marti vet. Xerchte ba amis amac. Amati. Nu știu ce e shape-ul, ce cu fie mele, dar sunt toate aceste simboluri. Și asta e pamiset. Și acum zilea avigot elipsi. Da, vubzanot rom magalite de o snahevari. Ce u gratis, ori certele. Da, mere cam uita ho efecti dan, 3D, revolver, reț nișnau sram. Și am micros, pomas. Da, mătru și șantru și ea, stică mi se hola pe cuchnet. Tu ca o opt, da, e nehatru, ai zeli pseri, ca tine. Mai se va și acuzli eu, da, hot mart cu trecenț. Și și-a uitat. Da, revolver, opțant, am zis. Ai, am și faci mai parte și roșul, am slat discan și că banul care cani, Z, hedida, cu ei da națeli, nu s-a dat cu ei ca da vă grau, nicem simbol. Ok. Z, și să vă amintesc că aveți o picură observă, ce mi-ți le-am arătat cu toate acestea, când ar gândi să trau chieni. Ecusesi, ecusesi pixel, de max artboard, de acabuli. Elips tuli cu ciup de pam. Șem de ghiro, sam cu toate. Mă duc să-mi cer de la sutre. Da, este vizual cu acneba. Gau să arăt, da, pe tarot. Da, mereșe cu zile avut. Ați ai X gamă să folă pe rămâni. Tăhăli, shape-i scan. Prințip și așa cu zilea, este ca o agătat. Da. Interesant. Mă de care am șaua scavă, este os, în realitate. Rogin, este os. Tăhăli. Deci, o să o iteli. O la accent spre eura. Da, e să fac așa. E să dau grupat. Spacing e ca o să arăt. Da, și o rupăbi. Da, și acum zile și am uitat. Alt, și ca da o vreau lep. Da, ne pare. Da, la ce pare contas. Am să stau grupa, comment grup să văd. Mai mă ore haz. Spune ele da, la ce pare să văd. Da, comment de să văd. Ha, pe ori mă cu uita, am și să ne diam ce văd. Iar tis gamă da, a bit mă unișna. Însă, e la inid ca o să arăb, am să stau grupa. Mateți mălnișnă. Da, e la init ca o să răb am putut să dau. Și să vă amintesc mulți eu, chide și relații de nebări spui singură condet. Să mă și de ce vă amțire, vă rom elipsi ceai dios. Ați ai stit de așa răbubit, e cneva. Am grup să vă trăim, dar am... Ești pare că unde ți-au ușa-l. Să vă amintesc, ce-i dăba în grupe.
წავშლი ამას. მე წავშლი ამას. მოვნიშნავ და დავკვირვა. ეხლა უნდა შევქნა პატერნი, ამიტომ შესაბამისად უნდა შევიდე Windows-ში, უნდა ვიპოვო pattern option-ი და დავაწვე make patterns. Make pattern-ის შემთხვევაში ოკეი ვეტყვი. გადამიმრავლდება გამოსახულება grid-ის მიხედვით, შემძლია დავარქვათ მაგალითად geometry. Grid-ის მიხედვით შემძლია აღჩიო სწორებები და ლაგებები, როგორი ქონდეს და სტანდარტულ grid-ს ავიღებ. შემიძლია დავთვალო სიგანე და სიმაღლე, ნუ მე მქონდა 6 პიქსელი აღებული და შესაბამისად მე უნდა ვარო 598 და 581 მაქვს შევსებული და ჩაურთავ size to arts, იმიტომ რომ spacing-ი გავასწორო, ანუ ძალიან ერთმანეთს რო არ მიებჩინოს, შემიძლია ვუთხრო რომ 10 პიქსელი დაშორდეს კიდეებს. აი მაგალითად 10 პიქსელი აქედან, 10 პიქსელი აქედან, რა, ანუ spacing-ი დავყოთ. Artboard-ების შემდეგ შეიძლება თანაბარი შეიძლება 20 პიქსელიც საღები იყოს ამისთვის და სწორებები ანუ ის მერე რა დაлагდეს ანუ ზევიდან დაიდოს კუდიდან დაიდოს აკე ის ვეტყვი რაოდენობი ის მხრივ 3-7-ზე იყოს თუ 3-3-ზე იყოს სტანდარტულს ავიღებ და ვეტყვი რომ მაგალითად იყოს დან დასრულებული პატერნი ჩავარდება აქ მე რო ავიღო ფენტული და დავიწყო ხატვა, მოდი რა ფენტულს ავიღე. და რაღაცა ფიგურა დავხატე, მაგალითად. შემიძლია მოვნიშნო პატერნი და შეჭდება ეს გამოსახულება. შემიძლია ბექგრაუნდი უთხრა ამას რომ იყოს თეთრი. და მე რე ეს წამოვიდეს range bring to front it. მაგალითად, აი ეს საბამისად უკვე პატერნში დაიხატება რაც მინდა თუ მინდა რომ stroke იყოს პატერნი stroke-ში გადავიყვან და მომენტების შემთხვევაში ნულა გამოჩნდება ფიგურები ან რაღაცა ისეთი სახით. შესაბამისად რაც არ უნდა დახატოთ ეს პატერნი თან გამოყვებათ, აი მაგალითად ესე თუ fill-ს ვეტყვით fill-ად შეჭდება, თუ stroke-ს ვეტყვით stroke-ად შეჭდება. ამიტომ ყოველთვის ჯობს რომ პატერნები თქვენი შექმნით ხოლმე და აი აქ ჩავარდება switch-ებში. კეთი. Როგორც ვთქვით, ქონდა თულები მარტივი. Picture-ში შეიძლება და იგივე პატერნის შემთხვევაში შეგიძლიათ გამოიყენოთ აი ეს თულები, wrap თული, throw თული, packer თული, blot თული, scape თული, crystal თული და wrinkle თული, რაც ნიშნავს, რომ დაკლაკნავს გამოსახულებას მაგალითად ავიღოთ რომელიც shape-ი უთხრეთ რომ რაღაც პატერნი იყოს ახლა სხვა, რაღაცა ესეთი და მე გადავიდეთ და უთხრეთ wrinkle tool-ი რომელიც ამ გამოსახულებას ისევე დაკოტკნავს როგორც ჩვეულებრივ ნახატს. რაღაცა მიდით მოვიჭიოთ მაგალითად scape tool-ი რაღაცა ესეთი წვეტოვანი crystal tool. Okay. Да, გამოვიძახებ 5-5 სანტიმეტრიან პრინტს. სანტიმეტრი 5 სანტიმეტრზე. ბლიდი იყოს 5 მმ, ან 2 მმ. და შეჭდება და ეს ჯობს. Да, крейт заоцобе, ანუ შემიძლია ვნახო სეტინგების მიკია რეზოლუცია 300-ია გიბეთ. ანუ მაქვს ერთი artboard. ეხლა უნდა შემოვიტანო ფაილი, file place it გავხსნი. აი formats. ა, ოკეი. ესე არ მინდა და machine. File open გავხსნი, joint files. და ამ შემთხვევაში ჭირდება ჯერ ერთი ილუსტრაცია, იმას ამოვიღებ. და როდესაც ვიცი რომ დანა არის გასაკეთებელი ამ სტიკერისთვის, შესაბამისად ჭირდება მისი ფორმა ანალოგიური. ამიტომ ამას გადმოვაკოპირებ. ორი ვარიანტია, თუ ვიცით რომ ფორმაზე იჭრება, მაშინ ბლედი ფორმას უნდა გაყვეს და იმაზე უნდა იყოს გადატანილი ბექგრაუნდი, მაგრამ თუ ვიცით რომ დანა გასაკეთებელი, ამ შემთხვევაში ცალკე დააკოპიროთ ხოლმე. ობიექტში შეხვიდეთ, ფაში გადახვიდეთ, ოფსეტ ფასი აირჩიოთ,
preview ჩავრთოთ და რამდენი მილიმეტრიც გინდათ ან სანტიმეტრი იმის მიხედვით მოუმატოთ გამოსახულებას. ახან ანუ თელი 3 მოქვს მე არჩეული, მითერი იყოს, რაუნდერი იყოს, ანუ კუთხეებს დააკვირდით შეიძლება და ოკეის რომ ვეტყვი, ისეთი ფიგურა შეგვჭება. ახლა ეს ნიშნავს არაფერი არ გაფუჭებულა, უბრალოდ ყველა ობიექტს მატება რომ დაეწყო, ანუ გამოვიდა იმ გამოსახულებიდან, ანუ ყველაფერი გაიზარდა შესაბამისად, ესეთი სახე იქნება. ამიტომ Windows-დან გამოვიძახებ Pathfinder-ს, Pathfinder-ის შემთხვევაში გაერთიანებას დავეწყობი. შემიძლია background-ზე ჩავარჩიო, მაგალითად იყოს თეთრი, ან იყოს რაღაცა ისფერი, კიდე მომიშნავთ. გაერთიანება გვჭირდება. ვეტყვი რომ მაგალითად იყოს ისფერი background-ის ნაწილზე, ანუ დანის ამსაჭრელად ვეტყვი რომ range sendback-ზე წავიდეს უკან, მოვნიშნავ ამ ორივეს და align-ით გავასწორებ და ეს სტიკერი თუ აი ესეთი სახით არის, ამას კიდე ჭირდება ცალკე დანა. თუმცა ზომაში ცეკახანი ისე ცალკე დანა გვჭირდება. შესაბამისად ეს უნდა დავაკოპირო მე. გამოვიძახო ლეიერი, დავუმატო ახალი ლეიერი, გვთხრა რომ ქათია, ანუ და command with-ი ჩავსვა. გადმოვიყვანო strokes-ზე, stroke-ის შემთხვევაში ავირჩიე რაღაცა წითელი ფერი ან ცისფერი ფერი. Okay, ეს ვეტყვი და დავუკლოთ 0.5-ზე იქს, ანუ რაც ამიჭრის ამ გამოსახულებას. მე როგორც შეგვიწოს ეს. Ანუ დაინახავენ რომ ამოსაჭრელი სივრცე ამ შემთხვევაში ცითრიფერი ჯამსუსა არის ეს ხაზი stroke, ანუ ქათი სადაც გვაქვს. შემდეგ cardboard-ზეც როგორც დახატავთ შემდეგ სტიკერს, მაგალითად წავალოთ მეორე, ეს არის სამშალოთ ლეიერზე დავისვა გამოსახულებას შივტით და ალტით დავაპატარავ. ალტით გადმოსვა. Object Pass. Offset Pass ვეტყვი. Preview ჩავრთავ. Okay, ეს ვეტყვი. მოვნიშნავ გამოსახულებას და Pathfinder-ით ამოვჭრი. ამას ის ვეტყვი რომ თეთრი იყოს თავისთავად. Და მოვეთავსებ ამის უკან. Range Sandbox-ს. მოვნიშნავ ორივეს, გავასწორებ align-ებით. Da. Tava copierb ta catchi chousa. Strokat. Esitis. Tsana kati tsalke maps da stikerebi tsalke. შენახვი შემთხვევაში შევდივარ ფაილში, ვაწობი save as, ვარქმევ stickers. Des ტოპი ჭირდება PDF-ი, ცებს დავაწყობი და ავიჭრებ ყველაზე მაღალი რეზოლუციის პრინტს. ამ შემთხვევაში Markers და Blades მივაკითხავ და აქაც ავიჭრე 0.2 სმ-ს, თუ მქონდა მითითებული, თუ არ მქონდა ხელით ჩაუწერ და Save PDF-ს დავაწყობი და ეს უკვე გადასაგზავნია ამ შემთხვევაში ეს გამოსახულება. ნუ სმიკიც აქედან შეამოწმეთ ხოლმე რომ მოუდი არ დაგავიწყდეთ თუ შესაძლოა.